მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. ჯეინ ოსტინის ტარო ასე თემაზე. მისი სულის ნათელი და ბნელი მხარეები, რაც უნდა იცოდეთ. რას ფიქრობს, როცა თქვენგან შორს არის? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. ნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. შესაბამისად თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენზე რეზონირდება, რამდენადაც თქვენ ხართ ძალიან ბევრნი და უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს, როცა უშუალოდ თქვენ თვითონ შეეკითხებით ტაროს თქვენს შეკითხვას და მიიღებთ პირდაპირ, აი ესე ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით, მიიღებთ პასუხებს. პირველი შეკითხვა, თქვენ ორნი, როგორ გხედავთ თქვენ ორს? ეს არის პირველი. მეორე, როგორ დაიწყო თავიდან ეს ურთიერთობა, მისი გრძნობა რა იყო ეს? როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო ამ ურთიერთობას, მის გრძნობას? მესამე, ურთიერთობაში რა შეიცვალა? აი ურთიერთობის დროს უკვე ერთად რომ იყავით, რა შეიცვალა? მისი გრძნობები, აბა ვნახოთ ერთი, როგორ ხედავს უკვე ურთიერთობაში მის გრძნობებს. მეოთხე, რა კლია თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, ნახოთ. ხუთი, თქვენ მისთვის ვინ ხართ, როგორი ხართ? მეექვსე, ის თქვენთვის ვინ არის, როგორია? და ასე შემდეგ. აი 6 პოზიცია. დავიწყოთ. თქვენ ორნი, შეყვარებული მამაკაცია მოვიდა. პირველივე არკანი. ეს გაშლა ეხება ქალბატონებს. შეყვარებული მამაკაცი, თასების მეფეა მოვიდა, ჩემო კარგებო. თქვენზე შეყვარებული. თქვენი სიყვარულით დაბრმავებული. აბა ვნახოთ ერთი, შემდეგ მეორე, ესე იგი, არა, თქვენ ორნი. ჯერ ამაზე კიდე უნდა შევეკითხო რაღაც. თქვენ ორნი, ჩანს შეყვარებული მამაკაცი და აბა ვნახოთ ახლა. თქვენ ორს როგორ ხედავთ ერთად? ძალიან კარგად ხედავთ. ოთხიანის კვერთხებია. მაგრამ ნახეთ ახლა ერთი მაგრამ. ესეთი სიტუაცია, როცა სამყარო უწყობს ხელს, მაგრამ არის რაღაცა გარემოებები, რომელიც წარმოადგენს ერთგვარ წყალქვეშა დინებებს, რაც უნდა გაითვალისწინოთ. რაღაცა პრობლემაა, შეიძლება ვიღაც მესამე პირი იყოს, ან ვიღაცა შუბმოშურნე იყოს, რომლებიც აი აფუჭებენ მიზანმიმართულად არ უნდათ რომ ერთად იყოთ, თუმცა სამყარო სურს და ხელშეწყობაც არის. აი იკავებს სამყარო ამ ურთიერთობას, იჭერს. ვნახოთ მეორე. როგორ დაიწყო თავიდან ეს ურთიერთობა, მისი გრძნობა? როგორ დაიწყო თავიდან მისი გრძნობა? სავარაუდოდ, აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ მისი წინა ურთიერთობა, ვისთანაც ჰქონდა ურთიერთობა, იქ მან განიცადა კრახი, ასე ვთქვათ, ან მიატოვა ვიღაცამ, ან რაღაცა, მოკლედ არ გაუმართლდა იმ პირველ ურთიერთობაში და ჩანს ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში როგორც დარდიანი და თქვენ მას შეუმსუბუქეთ, ასე ვთქვათ, გაუნეიტრალეთ ეს გრძნობები. აბა ვნახოთ, აი ნახეთ, აჰა, ტუზის გული. თქვენ აჩუქეთ ამ პიროვნებას სიყვარულით, დაუბრუნეთ საკუთარი თავის რწმენა ამ ადამიანს. ეს ადამიანი თქვენს ხელში არის ბედნიერი. ნახეთ? აი. ბედნიერი. ეხლა ჩვენ ვნახოთ მესამე შეკითხვა. აი აქ არის მესამე შეკითხვა. ეს არის ურთიერთობაში რა შეიცვალა მის გრძნობებში? მის გრძნობებში, იცით რა არის, როგორი სიტუაცია ჩანს? 6-იანის თასები ჩანს. აქ ჩანს შეყვარებულები, მინდა ნახეთ, შეყვარებულები გამოჩნდა. ეს ურთიერთობა
გადაიზარდა რაღაცა სხვა ეტაპზე გადავიდა. ეს არის კიდევ უფრო მეტი დაახლოვება. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო. ცხრიანის თასები. აქ ცოტა ფინანსური საკითხის პრობლემებია. სამიანის მონეტები, დეკორაციები, რაღაცა იცვლება თქვენ ცხოვრებაში, თქვენ ურთიერთობაში. კარგი მიმართულებით იცვლება, ცუდად კი არა, კარგი მიმართულებით იცვლება, ნახეთ. დეკორაციების პერიოდი დგას თქვენ ცხოვრებაში. სამყარო გეხმარებათ, რაღაცა ცვლილებებია. შეიძლება ეს ცვლილებები იყოს თქვენი დაოჯახება, რატომაც არა, შეიძლება. მეოთხე, რა აკლია თქვენს ურთიერთობას, ნახოთ. რა აკლია თქვენს ურთიერთობას? მე ვფიქრობ, რომ სიმშვიდე. სიმშვიდე აკლია, იცით, რაღაცნაირად თითქოს თქვენ პირადად თითქოს გეშინია, თითქოს ნერვიულობთ, რომ არ დაკარგოთ ეს პიროვნება. არის რაღაცა კითხვის ნიშნები თითქოს. აბა ვნახოთ, თითქოს არის რაღაცა კითხვის ნიშნები, აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. ძალიან შორს იყურებით და შეიძლება ითქვას, რომ ართულებთ სიტუაციას. მოდით მე ახლა მინდა დავიხმარო აი ეს ნათელმხელველი თეოს ტარო. ვნახოთ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, რას ფიქრობს, რას როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას, რა აკლია თქვენს ურთიერთობას. ვნახოთ, აბა რა აკლია თქვენს ურთიერთობას. რატომ ჩანს აი ესე თითქოს კითხვის ნიშნები, სამყარო რომ არ აკავებდეს ამ ურთიერთობას, აი რაღაცაში შეებია, რაღაცა კითხვის ნიშნებია, თითქოს წყალქვეშა დინებებია. იმიტომ რომ როცა დიდი ბედნიერებაა, ხო, იქვე არის დამალული უარყოფითი ენერგიებიც, ხო, ეშმაკების სახით, ან ეშმაკის სახით. ეშმაკი ადამიანია, სხვა კი არაფერი. ადამიანები ვართ, ადამიანები ჩემოკარგებო, დემონებიც და ეშმაკებიც. დემონებიც და ეშმაკებიც არიან ჩვენში. და აი ამას ჩვენ უნდა ვებრძოლოთ ჩვენი ლოცვებით, მედიტაციებით, რომ ვიყოთ სამყაროსთან დაახლოვებული და სუფთა ენერგიებთან დაახლოვებული, რომ ჩვენი გული იყოს სავსე სიყვარულით, მიტევებით, დათმობით, მიმღებლობით, აი ასე. აბა ვნახოთ, ესე იგი მეოთხე, რა აკლია თქვენს ურთიერთობას. აბა ვნახოთ, ერთი, რა აკლია თქვენს ურთიერთობას. აჰა, რა ხდება აქ? თავის ადგება ჩანს, თითქოს რაღაცა არასვენებს თქვენს სულს, რაღაცა არასვენებს. არ ვიცი, წინათ გრძნობა გაქვთ რამე ისეთი ცოტა, თუ რა ხდება ეს, რა კარგი იქნებოდა ახლა, რომ მე თქვენ ხედავდეთ, ვისი ინფორმაციაც მოდის ახლა აქ. პერსონალურად ტაროს გაშლის ხო დროს მე ხო შეგეკითხებოდით ახლა, რომ აი რა გაღელვებთ ამ ურთიერთობაში, როცა მამაკაცი არის თქვენს გვერდით, უყვარხართ, ეს ურთიერთობა თითქოს სხვა ეტაპზე ავიდა, გესმით, კი არ ჩავიდა, არამედ ავიდა, რაღაც მენტალურად თითქოს უფრო უახლოვდება დაოჯახებას, მაგრამ წინათ გრძნობა გაქვთ, თუ რა არის ეს. დაეხსენით აი ამ უარყოფით აზრებს, შემოკარგებო, თქვენი ფიქრებით, თქვენი უარყოფითი ფიქრებით მოიზიდავთ უარყოფითს. ეს დაიმახსოვრეთ. იფიქრეთ კარგად, იფიქრეთ პოზიტიურად, ვიზუალიზაციის ტექნიკა გამოიყენეთ, იფიქრეთ კარგად, იფიქრეთ მშვიდობიანად, რომ ყველაფერი კარგად განვითარდება, ყველაფერი კარგად იქნება და იქნება კიდევაც. იმიტომ რომ ჩვენი აზრები გააჩნია, როგორი აზრით ვართ, ვიზიდავთ მსგავს. მსგავსი იზიდავს მსგავს. თუ ნეგატიურად ვფიქრობთ რაღაცა სიტუაციაზე, მოვიზიდავთ ასეთივე სიტუაციას. მოკლედ, აი ეს, რომ რასაც ვასხივებთ, იმასვე ვღებულობთ ჩვენ. სამყარო ბუმერანგის პრინციპით მუშაობს. მეხუთე, თქვენ მისთვის ვინ ხართ? როგორი ხართ თქვენ მისთვის, ვინ ხართ და როგორი ხართ? თქვენ მისთვის ძალიან ძვირფასი ხართ. აი ნახეთ, თქვენ მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი. ათიანის თასები ჩანს, აი რამდენჯერ უნდა დადასტურდეს, რომ ამ ადამიანისთვის თქვენ ხართ ძალიან ძვირფასი. ამას შეხედეთ. ძალიან ძვირფასი ხართ თქვენ ამ ადამიანისთვის. მიუხედავად რაღაცა
წყალქვეშა დინებებისა, ნახეთ ახლა სამყარო როგორ ინდომებს, რომ თქვენ იყოთ ერთად. Შეიძლება ითქვას, რომ სამყარო იბრძვის თქვენი ერთად ყოფნისთვის. Კიდევ და კიდევ გიმეორებთ, როცა არის დიდი ბედნიერება, დიდი წარმატება, მაშინ გამოჩნდებიან ხოლმე უარყოფითი ენერგიები ადამიანების სახით, მოშურნეების სახით, ხო? Და ისინი ყველანაირად ცდილობენ, რომ ხელი შეგიშალოთ, ჩამოშალონ ეს ურთიერთობა და ასე შემდეგ, რომ გაიხარონ, რა, იმიტომ რომ მათ არ აქვთ ეს ბედნიერება, პირადული ბედნიერება არ გააჩნიათ, აი შური, შური იბადება აქედან. იმის მაგერად, რომ ეცადონ, არა. აუცილებლად სხვას უნდა დაუნგრიონ ცხოვრება. აი ამითი კმაყოფილდებიან, ამითი ბედნიერდებიან. Და ეს ძალიან ცუდია მათთვის, მათი სულისთვის ეს ძალიან ცუდია. ამიტომ ფრთხილად იყავით შემოკარგებო, ყველასთან ნუილაპარაკებთ და ცოტა დაფარულში ქონდეთ თქვენი ეს დიდი სიყვარული და დიდი ლამაზი ურთიერთობა. მეექვსე, ის თქვენთვის ვინ არის, როგორია? ის თქვენთვის არის ძალიან ძვირფასი, თქვენ ცდილობთ მის შენარჩუნებას, რა თქმა უნდა ეს ბუნებრივია და ეშმაკურად გეცინებათ, რომ თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ მას უყვარხართ, რომ მისთვის სხვა ქალი არ არსებობს და რომ ეს ურთიერთობა აუცილებლად დაოჯახებით დაგვირგვინდება, თქვენ ამაში ხართ დარწმუნებული. მოდით კარგით შევხედოთ, აბა ერთი. შევხედოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, რამდენად არის დადასტურებული, ამდენად ადასტურებს ჯეინ ოსტინის ტარო ამ ურთიერთობას. ნახოთ და ჩვენ საუბრობთ ასე თემაზე. მისი სულის ნათელი და ბნელი მხარეები, რას ფიქრობს, როცა თქვენგან შორს არის. მოდით ჯერ შევეკითხოთ კონკრეტულად, არ დაგვისვავ ჩვენ შეკითხვა მისი სულის ნათელ და ბნელ მხარეებს. აბა ვნახოთ ერთი. როგორ ხედავს მის ნათელ და ბნელ მხარეებს? ამოვიდა შეყვარებული, ეგრევე შეყვარებულები ამოვიდა, ნახეთ. ეს ადამიანი შეყვარებულია თქვენზე, უზომოდ. ნაბიჯებს დგას, ბედნიერია თქვენთან. რასასწაულია და იცით რა არის აი ამ ურთიერთობისთვის, იბრძვით ორივე. თქვენ ორივეს გინდათ, რომ ერთად იყოთ. და ამისთვის ყველაფერს აკეთებთ და იქნება კიდევაც ასე. თავარია თქვენ ორ შორის იყოს სიყვარული და ყველაფერს დაძლევთ. ვნახოთ დაძლევა, აბა ვნახოთ რამდენად ჩანს ამ სიყვარულის გამარჯვება. მიუხედავად ყველაფრისა, რამდენად ჩანს თქვენ ეძებთ გამოსავალს. გამოსავალს ეძებთ, დაფიქრებული ხართ და სამყარო გიწყობთ ხელს და იმედია, რომ სამყარო ბოლომდე დაგეხმარებათ. ძალიან შორს მიდის ინფორმაცია და უსწრაფესად. კარგით, მაშინ ამას გეტყვით. კარგია, ყველაფერი კარგი ინფორმაცია, უბრალოდ რაღაცა უკვე შორეული რაღაც პერსპექტივები გამოჩნდა. თქვენი ტრიუმფალური სვლა ჩანს, თქვენი გამარჯვება, იმარჯვებთ ამ სიტუაციაში. სამყარო იმარჯვებს თქვენთან ერთად, ეს ურთიერთობა ნარჩუნდება და იქნებით ბედნიერი, ჩემო კარგო. ეხლა მინდა მე აქედან რამდენიმე არკანი, ბედნიერი არკანი ამოვარჩიო და გაჩვენოთ. ნახეთ, ნახეთ. აი ესე გამოიყურება შეყვარებულები. ეს არის ბედნიერი ადამიანი მამაკაცის სახით, ბედნიერი, რომელიც ნაბიჯებს დგას, ძალიან თამამ ნაბიჯებს და ის დარწმუნებულია, რომ მოსწონს ამ ურთიერთობაში თქვენთან ერთად, რომ უნდა თქვენთან ერთად ცხოვრება. და ეს კი თქვენ ხართ გამარჯვებული, ტრიუმფალური სვლა ჩანს თქვენი და სამყაროდან მოდის დიდი მადლი და დიდი დახმარება. მე მგონი ხედავთ აი ამ სხივებს, ხო? ნახეთ ზევიდან დაშვებული სხივები. და დაფნის გვირგვინი, მე მგონი იცით, რომ დაფნის გვირგვინი ეს არის გამარჯვების სიმბოლო, ტრიუმფის სიმბოლო. და აი ესეთნაირად ხედავთ თქვენ ახლო მომავალში თქვენ საყვარელ პიროვნებასთან ერთად და ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, კიდევ და კიდევ ვიმეორებაზე თემაზე, მისი სულის ნათელი და ბნელი მხარეები. ამ ადამიანის ბნელი მხარეები არ გამოჩენილა ნამდვილად და ნათელი მხარეები ჩანდა სულ.
რას ფიქრობს, როცა თქვენგან შორს არის, თქვენგან შორს როცა არის, ფიქრობს მხოლოდ თქვენზე და თქვენთან ერთად ყოფნაზე. აი ესეთი იყო პასუხი ტაროსაგან. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ. თითოეული თქვენი მადლობა აუცილებელია ტაროსთვის მადლიერებას გამოხატვა. რომ აი ეს პროგრამა, რომელიც წარმოგიდგინეთ, ხო, აი ეს პროგრამა, რომ ასრულდეს თქვენთან მიმართებაში. აი ეს პროგრამა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. ხო, ხედავთ, რამდენი აპლიკაციებია და რამდენი რამე გვიწყობს ხელს, რომ ვიკონტაქტოთ. ვიმუშაოთ ტაროსთან ერთად, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ქვეცნობიერად ტარო თქვენ დაგეხმარებათ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.